გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 2-ზე. Მე ნუცა კოპალიანი ვარ და გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ოჯახის სიწმინდის დაცვის დღესთან დაკავშირებით მსვლელობა დაიწყო. ფაშისტური ორგანიზაციის ორი წევრი შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქციიდან გამოკითხვაზე გადაიყვანა. სასულიერო პირები, მრევლი და პოლიტიკოსთა ნაწილი ოჯახის სიწმინდის დღეს აღნიშნავენ. საპატრიარქოს მიერ ორგანიზებული შეკრება დღეს თითქმის მთელ ქალაქს მოიცავს. ცოტა ხნის წინ მოქალაქეები ვარდების მოედანზე იყვნენ შეკრებილები, საიდანაც მსვლელობა დაიწყო. ახლა მრევლი ქაშვეთის ეკლესიაში ლიტურგიას ესწრება. ნანუკა ქაჯაია გვეტყვის დეტალებს. ნანუკა, გისმენთ. ნუცა, ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დღესთან დაკავშირებით აქციის მონაწილეები მიემართებიან სამებისაკენ მსვლელობა. აქცია მსვლელობა ამწუთებში ბარათაშვილის ხიდზე იმყოფება და მიდია სამებაში, რათა სამებაში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დალოცოს აქციის მონაწილეები. ხატებით, დროშებით და ეროვნული სამოსით არის მოქალაქეები აქ მოსული იმისათვის, რომ ოჯახის სიწმინდის დღე აღნიშნონ. სასულიერო პირები მოყვებიან აქცია მსვლელობას წინ რომ დღეს აქცია მსვლელობა ვარდების მოედანზე დაიწყო, რის შემდეგაც აქციის მონაწილეები ქაშუეთის ტაძართან შეჩერდნენ. აქ ტაძართან მათ შეუერთდნენ 300 მრავალშვილიანი ოჯახი. ყველანი ერთად აღნიშნავენ ოჯახის სიწმინდის დღეს. დღეს მსოფლიო აღნიშნავს ჰომოფობიასთან ბრძოლის დღესაც. ბუნებრივია, შეკრებილებს ჩვენ ვკითხეთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს დღე აღინიშნებოდეს ჩვენს ქვეყანაშიც. აქციის მონაწილეების ნაწილი რადიკალურია და ამბობს, რომ ეს დღე ჩვენს ქვეყანაში არ უნდა აღინიშნებოდეს. თუმცა მეორე ნაწილი ამბობს, რომ საკუთარი აზრის და გამოხატვის თავისუფლება ყველას აქვს და მათი გადასწყვეტი არ არის აღნიშნავენ თუ არა ამ დღეს საქართველოში. არსებობს დღე, რომელიც არის ოჯახის სიწმინდისა და ღირსების დაცვის დღე და ამ დღეს შეუერთდით ყველა და ყველა ის ადამიანი, ვისთვისაც ძვირფასია ოჯახი, ოჯახური სითბო, ოჯახური ყურადღება, ურთიერთობები, თაობათა ღირსეული ცვლა. არ ვიცი, რატო ვერ ახერხებენ მათ, როგორც ვიცით, მიეცათ უფლება, რომ შეკრებილიყვნენ რაღაც კონკრეტულ ადგილას. ასე რომ, რატო ვერ ახერხებენ, ეს ჩვენთვის უცნობია. თუმცა თქვენ ეს უნდა აღნიშნავდნენ, უნდა იყოს პროტესტზე. მათთვის ჩვენი ქვეყანა იქნება თუ სადაც იქნება, სადაც იქნებიან, ხელის შეშლა არავის არ გადაუწყვეტია ჩვენი მხრიდან. რა თქმა უნდა, ყველა საკუთარი უფლება არის, მათი სურვილის ამებ შეუძლიათ რა თქმა უნდა აღნიშნონ არავის უფლებებში ნამდვილად არ ვიჭრები, თუმცა როგორც ქართველი ადამიანის, როგორც მართლმადიდებელი ადამიანისთვის, ჩემთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის ოჯახის სიწმინდის დღესასწაული და არა ჰომოფობიასთან დაკავშირებული ეს ღონისძიება, რომელიც შესაძლებელია რომ ჩატარდეს. ქართველები არ არიან ისეთები, როგორებიც გონიათ ზოგიერთებს, რა. როგორები? ქართველი ხალხი დგას აქ, აი დღეს. აი ესეთია ქართველი ხალხი. როგორები გონიათ? როგორი ხალხი? როგორ ხალხს ესაუბრებთ? აი თქვენ რო ძალიან მაგრად აპიარებთ მაგ რაღაცებს, აი ესეთები ყველა ჟურნალისტები. თქვენი აზრით არ აქვთ უფლება, არა, არ უნდა აღინიშნებოდეს ჰომოფობიასთან? არა აქვთ უფლება, შეარცხინონ თავიანთი სახელი, გვარი და ოჯახი. ამის უფლება არა აქვს ქართველს. ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით ასობით მოქალაქე გამოვიდა დღეს გარეთ იმისათვის, რომ ერთად აღნიშნონ დღევანდელი დღე. აქციის მონაწილეებს შორის იყვნენ სხვადასხვა ანსამბლების წარმომადგენლები. აქციის მონაწილეებს შეუერთდნენ პოლიტიკოსებიც, მათი ნაწილი დღევანდელი დღეს მნიშვნელობაზე საუბრობს. გამარჯიარქის მიერ დაწესებული დღესასწაული, რომელიც ემსახურება ქვეყნის გაძლიერებას, გამტკიცებას იმ ტრადიციებისა ასევე, რომელზეც დგას ჩვენი ქვეყანა. ხოლო რაც შეეხება მეორეს, მე ვერ ვიტყვი, რომ ის დღესასწაულია. ადამიანს ახლა რა უნდა ქონდეს სადღესასწაულო, ახლა ვერ გავიგე. თუ რაღაცა აწუხებს, ავიდე და იყოს თავისთვის, არავინ არ უშლის ღმერთთანშვიდობაში მოახმაროს, მაგრამ თავისთვის აღნიშნონ, ინუშ მარას პროპაგანდას ნუ გაუწევენ. ეს ჩვენი ოჯახების დღე არის. ვის ოჯახში გავიზარდა, ვისაც ოჯახები გვაქვს, ან გინდათ რომ შექმნათ. მაპატიეთ, მაგრამ ძალიან რაღაცა სულელურად გამოიყურება სიტყვა ჟღერს ჰომოფობიასთან ბრძოლის დღე. რას ნიშნავს ჰომოფობიასთან ბრძოლის დღე ჩემს გაუგებარია და რატო უნდა იკრიბებოდეს? ნუ შეშლილი მსოფლიო აღნიშნავს ამას.
ოჯახის წმინდის დღე საქართველოში მეხუთე წელი აღინიშნება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ინიციატივით. წელს ამ დღესასწაულს დაემთხვა ამაღლების დღესასწაული. როგორც გითხარით, აქცია მსვლელობით აღინიშნება დღეს ეს დღე თბილისში. აქციის მონაწილეები სამებისაკენ მიემართებიან იმისათვის, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა აქციის მონაწილეები დალოცოს. Მადლობა, ეს იყო ნანუკა ქაჯაია. დღეს შეკრების ერთ-ერთი ადგილი ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორია იყო, საიდანაც მრევლი უკვე სამების საკათედრო ტაძრისკენ დაიძრა. იქ შეკრებულ მოსახლეობას დღის მეორე ნახევარში კათოლიკოს პატრიარქი დალოცავს. ლევან კვატაშიძე მიყვება მსვლელობას და ახლა პირდაპირ ეთერშია. ლევან, რა ხდება, გისმენთ? ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დღესთან დაკავშირებით რუსთაველის გამზირზე გაერთიანებული მრევლი უკვე დაიძრა სამების საკათედრო ტაძრის მიმართულებით. სწორედ სამების ეზოში შეკრებილებს კიდევ ერთხელ მიმართავს და დალოცავს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, როგორც უკვე ცნობილია, მრევლის შეკრების რამდენიმე ადგილი იყო და ერთ-ერთი მთავარი ლოკაცია, სადაც მრევლი გაერთიანდა, ეს იყო ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორია, სადაც დილიდან შეიკრიბნენ სწორედ პატრიარქის მიერ დალოცვილი გვარების წარმომადგენლები. ისინი ფილარმონიასთან მისული იყვნენ სწორედ მათი გვარების სახელზე დაწერილი ხატებითა და ხუთჯურიანი დროშებით. იქედან უკვე გაიმართა ფეხით მსვლელობა ჯერ ვარდების მოედნის მიმართულებით, ვარდების მოედნიდან კი უკვე ქაშვეთის ეკლესიისკენ, საიდანაც ამ წუთებში მრევლი უკვე სწორედ ფეხით მსვლელობით სიმბოლურად მოემართება ჯვრებით, ხატებით და ლოცვით სამების საკათედრო ტაძრის მიმართულებით. ბუნებრივია, დღეს დალოცულ გვარებს შორის იყვნენ სასულიერო პირების წარმომადგენლები, მათ შორის ჩოხოსნები. ისინი აცხადებენ, რომ პატრიარქის მიერ დაწესებული დღეს სწაული არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. სწორედ იქედან გამომდინარე, რომ ამ დღეს დაემთხვა კიდევ ერთი დღესასწაული ამაღლების და სწორედ აქედან გამომდინარე მრევლი აცხადებს, რომ ეს არის დღესასწაული, რომლის გარშემოც დღეს უნდა გაერთიანდეს ყველა. ეს დღე არ არის კონკრეტულად ერთი რომელიმე ჯგუფის, ერთი რომელიმე ეთნოსის ან ერთი რომელიმე ინტერესთა ჯგუფის თემა. და რა თქმა უნდა, ეს აერთიანებს ყველა იმ ადამიანს, მიუხედავად ეთნოსისა, რელიგიურობისა თუ სამხედველობისა, ვისთვისაც ოჯახი არის ერთ-ერთი საფუძველი კაცობრიობის ყოფისა. და ამიტომაც, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის საზოგადო საყოველთაო დღესასწაული. დღევანდელი დღე, ანუ 17 მაისი, სიმბოლურად ამაღლების დღესასწაულს დაემთხვა, არის ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე. ჩვენი მსვლელობით გვინდა იმ ადამიანებს მოუწოდოთ და დავანახოთ, რას ნიშნავს ქართველობა იმ ადამიანებს, ვისაც ავიწყდებათ. ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დღესთან დაკავშირებით გაერთიანებული მრევლი, რომელიც მსვლელობით მოდის ამ წუთებში სამების საკათედრო ტაძრის მიმართულებით, უკვე იმყოფებიან ბარათაშვილის ხიდზე. ასევე სამების საკათედრო ტაძრის ეზოში შეკრებილი არიან მრევლი სასულიერო პირები, რომლებიც ბუნებრივი ასევე ჯვრებით, ხატებით და ლოცვით დახვდებიან. სწორედ აქ მათ კიდევ ერთხელ დალოცავთ, როგორც უკვე გითხარით, პატრიარქი და ასევე გადაიხდიან დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ოჯახებისთვის პარაგლის. ეს იყო ლევან კვატაშიძე. დღეს მსვლელობას საწყობს საქართველოს ეროვნული ერთობაც. მოძრაობის წევრები რუსთაველის გამზირზე შეიკრიბნენ და სამების საკათედრო ტაძრისკენ მიემართებიან. თუმცა ცოტა ხნის წინ მათი ორი წევრი სამართალდამცველებმა გამოკითხვაზე გადაიყვანეს. უწყება ფაქტს ადასტურებს. ფაშისტური მოძრაობის წევრები კი აცხადებენ, რომ მათთვის გამოკითხვის მოტივი უცნობია. ჩვენ გეგმავთ მშვიდობიანი მსვლელობით შეუერთდეთ ქაშუეთთან ქართველების, ქრისტიანების მსვლელობას ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეს. მიმდინარეობს რეპრესიები, ასე ვთქვათ, აქციიდან წეღან ორი კაცი ყოველგვარი ახსნაგანმარტების გარეშე, ორი ლიდერი ჩასვეს მანქანაში და წაიყვანეს. ჩვენ უკავშირებთ იმას, რომ სათანადო პასუხი გავეცით ყველას, ყველა ანტიქართველს, და აქედანაა სწორედ გამოწვეული, რომ დღეს ჩვენ ასე გვთხოვენ პასუხს. ქალაქში გამართული მსვლელობების პარალელურად საყოველთაო ჯვრის წერის ცერემონია გაიმართა. ამაღლების დღესთან დაკავშირებით კი კათოლიკოს პატრიარქმა სახმთო ლიტურგია აღავლინა და მრევლს ქადაგებით მიმართა. ანუკი გუმბერიძე გაგვაცნობს ახლა პატრიარქის მიმართვას. ანუკი, გისმენთ?
ოჯახის სიმტკიცე არის ქვეყნის და სახელმწიფოს საფუძველი. ასე მიმართეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. სამების საკათედრო ტაძარში შეკრებილებს იდეა მეორე მქადაგებისას. სახარებისეული ეპიზოდი გაიხსენა და ისაუბრა როგორც ამაღლების დღესასწაულის მნიშვნელობაზე, ასევე ოჯახის სიმტკიცის აუცილებლობაზე. კათოლიკოს პატრიარქმა ასევე დალოცა ჯვარდაწერილი წყვილები სწორედ სამების საკათედრო ტაძრის ხარების სახელობის ეკლესიაში გაიმართა დღეს საყოველთაო ჯვრის წერა. სულ 50 წყვილი იყო რეგისტრირებული, თუმცა როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, მსურველთა რაოდენობა საკმაოდ დიდი იყო და 50-ზე გაცილებით მეტმა ადამიანმა დაიწერა დღეს ჯვარი. ჯვრის წერის საყოველთაო ტრადიცია არის. ოჯახი ეს არის საფუძველი სახელმწიფოსი ქვეყნესა და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ ბედნიერი იყოს ჩვენი ოჯახები. ამ მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის, სრულიად მართლმადიდებლობით ჩვენი ქართველებისთვის და მადლობა ჩვენ პატრიარქს, რომ ასეთი დღე დააწესა, ოჯახის სიწმინდის დღე, და მთელი საქართველო უნდა შეუერთდეთ. აი ამ ლამაზი წყვილი იწეს და ჩვენთვის ბედნიერებაა, რომ აი საყოველთაო ჯვრის წერას პატრიარქის კუთხევით ხდება და ალბათ მომავალ წელს ეს იქნება ათასობით, ათიათასობით. პატრიარქის ინიციატივას ნამდვილად დიდი სიამოვნებით, დიდი სიყვარულით გადაცანით და ამიტომ მოვედით აქ ჩვენ დღევანდელი დღის წერდა დღევანდელი დღე მიტომედ ეს ამაღლების წინვალი დღესასწაულია და თქვენს გილოცავთ და ჩემს ოჯახსაც ლოცავთ. ოჯახის სიწმინდის დაცვა არის მთავარი მიზანი, რომ დაოჯახებული წყვილები, რომლებსაც წლებია უკვე ოჯახი შექმნილი აქვთ, მაგრამ გარკვეული გარემოებების გამო ვერ შეძლეს ჯვრის წერა, ისინი მოყავს ტაძარში, იწერენ ჯვარს და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი უკვე მიდის ტაძრის გზაზე და ეკლესიური ცხოვრებით იწყებენ ცხოვრებას. ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის მნიშვნელობაზე ისაუბრა ასევე პატრიარქის მოსაყდრემ მეუფე შიომ. მან ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში აღავნინა ლიტურგია. ქადაგებისას მან მრევლს მიმართა, რომ ამ დღის აღნიშვნა არის საჭირო, რადგან ქვეყანაში განშორების სტატისტიკა საკმაოდ მაღალია. ჩვენ დღეს ვიკრიბებით, რომ დავიცვათ ოჯახური სიწმინდე, ოჯახის სიწმინდე, დავიცვათ ოჯახური ღირებულებები და რატომ? იმიტომ, რომ აი სწორედ რასაც უკავშირდება ამაღლება ადამიანის სულიერი, ეს არის გზა, უმთავრესი გზა საერო პირისთვის, ეს არის ოჯახური ცხოვრება. ოჯახი ღმერთმა, როდესაც შექმნა ადამიანი, ადამიანი ოჯახად შექმნა, ადამიც და ევაც. ოჯახი, ეს არ არის უბრალო ინსტიტუტი, როგორც ხშირად ამბობენ. ეს არის ის ფორმა ყოფიერების, რომელიც ღმერთმა შექმნა, ეს ჩვენ ამის ასეთი ცხოვრებისთვის შექმნა. ღმერთმა, ამიტომ ჩვენ ვიცავთ ყველაზე ძირებს. ოჯახთან ბრძოლა და ოჯახის ღირებულებებთან ბრძოლა, ეს არის ღმერთთან ბრძოლა. ეს არის ადამიანის ამაღლებასთან ბრძოლა. ეს არის განწმენდასთან და ცხოვნებასთან ბრძოლა. ამიტომ ჩვენ უფალმა ინებოს, რომ არასდროს არ დავთმოთ ეს სიწმინდე ოჯახური, შევინარჩუნოთ და ეს არის საწინდარი ჩვენი ამაღლებისა. ოჯახის სიმტკიცის და სიწმინდის დღე უკვე მე-5 წელია პატრიარქის ლოცვა-კურთხევით აღინიშნება. ანუკი გუმბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 17 მაისი ჰომოფობიასა და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. თუმცა წელს ლგბტ აქტივისტების მიერ დაგეგმილი აქცია აღარ გამართება. ორგანიზატორებმა ამის შესახებ თანასწორობის მოძრაობის ოფისში გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს. განმარტავენ, რომ მათ მიმართ მტრულად განწყობილ ჯგუფებს უპრეცედენტო მობილიზაცია აქვთ გამოცხადებული, ამიტომ შესაძლო დაპირისპირებას თავიდან აიცილებენ. დაგეგმილი აქცია გააუქმა ქართულმა მარშმა, თუმცა სამოქალაქო აქტივისტთან მცირე ნაწილი მაინც გეგმავს დღეს მთავრობის ადმინისტრაციასთან შეკრებას. მაგრამ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ლგბტ თემის წევრები ონლაინ აქციას გამართავენ, ისინი სოციალური ქსელის საშუალებით დაფიქსირდებიან პარლამენტთან და სურვილისამებრ განცხადებებსაც გააკეთებენ. საპარლამენტო უმრავლესობა მიესალმება მთავრობის ადმინისტრაციასთან აქციების გაუქმების გადაწყვეტილებას, თუმცა ოპოზიცია ფაქტს სამწუხაროს უწოდებს. მათი განცხადებით ყველას აქვს გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება. ნატა მახულაძე გაგვაცნობს ახლა პოლიტიკურ შეფასებებს ქალაქში მიმდინარე და გაუქმებულ აქციებზე. ნატა, გისმენთ.
საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებს მიაჩნია, რომ დაირღვა ამ ადამიანების კონსტიტუციური უფლება და ეს მიანიშნებს იმაზე, რომ დემოკრატიული პროცესების განვითარება ქვეყანაში აღარ მიმდინარეობს. რაც შეეხება მართლ გუნდს, ისინი აცხადებენ, რომ აქციის მონაწილეებმა თავად გააუქმეს ეს აქცია, შესაბამისად მართლი გუნდი არ იღებს პრეტენზიას იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო ვერ შეძლებდა მათ დაცვას. მართლი გუნდის უმეტესობა კი მიესალმება, რომ აქცია LGBT პირების მხრიდან აღარ ჩატარდება. გასაგებია LGBT საზოგადოების წუხილი, რომ მათ არ აქვთ განცდა, რომ მათი უსაფრთხოება იქნება დაცული. შინაგან გასაკვირთა სამინისტრო და მთლიანად სახელმწიფო სტრუქტურები ვალდებულები არიან უზრუნველყონ თითოეული მოქალაქის და განსაკუთრებით ჩაგრული ჯგუფების და უმცირესობების უფლებების სრულფასოვანი რეალიზაცია. როდესაც თავრობა ამბობს, რომ ის დაიცავს ნებისმიერ ჯგუფს ძალადობისაგან, ეს არის ცინიკური განცხადება და დაცინვა. ის, რომ პოლიციის კორდონით იქნება მოძალადეების მხრიდან დაცული მეორე მხარე, ეს არაფერს ნიშნავს. მოძალადეები და დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, უნდა იყვნენ ციხეში და არა კორდონის მიღმა. ეს ორივე ჯგუფი იმდენად ანტაგონისტურად არის განწყობილი ერთმანეთის მიმართ, ერთის აქტიობა ახალისებს მეორეს გამოჩენას. აქედან გამომდინარე, როცა ერთის და მეორეც მოერი და მათი დაპირისპირებული ძალების პროვოცირებს, ეს ნიშნავს, რომ ქართული დემოკრატიის კულტურა იზრდება. პროვოკატორებივით კი არ უნდა იქცეოდნენ, არამედ როგორც ქვეყანაში მშვიდობის და საზოგადოების მშვიდობის შემომტანები. ასე რომ მე მივესალმები ორივე ორგანიზაციის გადაწყვეტილებას, ასე რომ მე დამშაშ თავბეჭდილება, რომ არა დაუცველობის შიშით, არამედ პროვოცირების თავიდან აცილების მიზნით გამიიღეს მათ ეს გადაწყვეტილება, რაც სწორია. ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქე არის კანონის წინაშე თანასწორი და ასევე გვაქვს მიღებული კანონი დისკრიმინაციის აღრძალვის შესახებ. და არანაირ ნიშნით ადამიანს მიმართ უსამართლო მოპყრობა და დაშა არ არის კანონით დასაშვები. ამიტომ სახელმწიფო ამვალდებულებას იცავს და ეს პრინციპი არის გარანტირებული ყველაზე მაღალი კანონის ჩარჩოს მიხედვით. ჩვენ ვნახეთ, რომ მაშინ, როცა რეალურად არსებობდა დაპირისპირების საფრთხე რაღაც საზოგადოების ჯგუფებს შორის, რომლებსაც ჰქონდათ ერთმანეთისგან მკვეთრად განსხვავებული პოზიციები, შინაგან საქმეთა სამინისტრომ, სახელმწიფომ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ადამიანების უსაფრთხოება ყოფილიყო დაცული. იმ შემთხვევაშიც თუ კი დღეს დადგებოდა დღის წესრიგში ასეთი აქციის ჩატარება, გააკეთდებოდა ყველაფერი იმისთვის, რომ ძალადობა არ ყოფილიყო დაშვებული. რაც შეეხება საკანონმდებლო ორგანოში დღეს განსახილველ საკითხებს, ამ წუთებში სხდომათა დარბაზში ტრიბუნასთან დგას რომან გოცირიძე. ნაციონალური მოძრაობის წევრებს აქვს განსახილველი 6 საკითხი სხვადასხვა საგამოძიებო კომისიების შექმნასთან დაკავშირებით, მაგალითად ივანე მერაბიშვილის საკითხთან გაყვანის თაობაზე, საგამოძიებო კომისიის მიზანშეწონილების შექმნის თაობაზე საკითხი, ასევე გასპომთან ხელშეკრულების გაფორმების შესახებ საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხზე იმშელებენ. დღეს სულ კანონმდებლებს დაახლოებით 50-ზე მეტი საკითხი აქვთ განსახილველი. ნატა მახოლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნარკომომხმარებლებს უნდა დავეხმაროთ, თუმცა ლეგალიზება დაუშვებელია. ამის შესახებ მედიასთან პატრიარქის თანამოსაყრდენ განაცხადა. მეუფეში უამბობს, რომ ნარკოტიკი ოჯახის ტრაგედიას ქმნის. უნდა უზრუნველყოთ იმ ადამიანების დახმარება, კურნალობა, ვინც არის დამოკიდებული, მაგრამ თვითონ ნარკოტიკი ეს არის დიდი ცოდვა, დიდი შხამი და ბოროტება. რა თქმა უნდა, ამის ლეგალიზაცია, მით უმეტეს არის საუბარი ლეგალიზაციაზე, ეს ყოველდღიურად დაუშვებელია. იმიტომ რომ პირველ რიგში აი ოჯახს ანგრევს, თუნდაც ოჯახის ტრაგედიას ქმნის და ოჯახებს გვინგრევს ჩვენ, ეს რა თქმა უნდა ჩვენ ამას უნდა შევეცინავდეთ. 51 ორგანიზაცია ბავშვთა ჰომოფობიური ბულინგისა და ძალადობისგან დასაცავად მთავრობას ქმედითი ნაბიჯებისკენ მოუწოდებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ძალადობის ერთ-ერთი მწვავე ფორმა ჰომოფობიური ბულინგია, რომელიც მოიცავს მოზარდების ბულინგს განსხვავებული შეხედულებების, გარეგნობისა თუ ქცევის გამო. ორგანიზაციები მთავრობისგან მოითხოვენ გადაიხედოს ბავშვთა ძალადობისგან დაცვის ერთიანი რეფერალური მექანიზმი. უზრუნველყოს საჯარო სკოლაში მომუშავე პერსონალის ცნობიერების ამაღლება. გადაამზადოს სოციალური მუშაკები და შექმნა შესაბამისი კომპეტენციის მქონე ფსიქოსაკონსულტაციო სამსახურები.
Telekompania Iberiași reorganizația gamuțxada sa informațio samsahurma mușaoba șiechera. Gavțelebuli informației de arhidan gaușes sa informațio samsahuris operatorebi da memontajebi. Isini saxelpaso davalianebis gastumrebas itxovden da dres gadaghebebze agar gaviden. Amis shesakheb ki khamzghanoba ramdenime dghit adre gaaptxiles. Rats shexeba jurnalistebs mat savareudot svadasva gadatsemaze gadaanatsileben. Ofitsialuri ganzxadeba jer ar gaketebula. Dres iqo operatorebis motkhovna, rom khelpasi chairitskhos, anu ukve gadatsileba zaman bevri, khelpasi chairitskhos tsinadavalianebebis aris da shemdeg gaval samushavot, anu charitskhet da vimushavebt. Ver charitskhes khelpasi da amas moqva is ambavi ro gamoatskhades reorganizatsia. Jer araferi ar vitsit, anu tankhebi aris, ar aris chairitskheba, ar chairitskheba, mushavobt iseva, kar mushavobt jejerobit, aravis araferi ar utkvas. Gavalineba zveli iqo darchenili da ვერ გადაგვიხადეს შეპირება იყო რაღაც დროის განმავლობაში და ვერ მოხერხდა ეს და შესაბამისად ეხა უკვე თვის დავალენება რაც ნაგვიღო ესეც დაგვიანდა და ამ ყველაფერს ეს მოყვა რომ გავავრცელა ჩვენ დირექცია რომ ანუ არ გავალთ გადაღებაზე თუ არ მოხდება ამ ხელფასის ანაზღაურება მიმდინარე დავალენების და შესაბამისად პასუხი მივიღეთ ის რომ გამოცხადდა რეორგანიზაცია და თქვენ განთავისუფლებულ ხართ თუ არა სამსახურიდან ჯერ მაგის წერილი არ მოხსნა სამართლის საერთაშორისო კვირეულის ფარგლებში საქართველოში ამერიკის სასამართლო კორპუსის წარმომადგენლები იმყოფებიან. ვიზიტის მიზანი მხარეებს შორის მართლმსაჯულების სისტემაში გამოცდილების გაზიარება. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. ვფიქრობ, რომ იმ კონტინგენტისთვის, რომელიც დასაქმებულია საქართველოს სასამართლო სისტემაში, პროკურატურაში თუ ზოგადად იურისპრუდენციაში, ეს შეხვედრა იქნება ძალიან საინტერესო, ნაყოფიერი, მათი და ჩვენი ერთობლივი სასამართლო პრაქტიკის და გამოცდილების ანალიზისა და შეჯერების გაზიარების კუთხით და შესაბამისად მიღებული იქნება ეს წინადადები თავისთავად, რაც მორგებული იქნება საქართველოს საკანონმდებლო სისტემას და სივრცეს. ამ შეხვედრის მიზანია ვისაუბროთ შეერთებულ შტატებში არსებულ სისტემაზე და ჩვენი გამოცდილება გავუზიაროთ საქართველოს. ჩვენ საუბრობთ სასამართლო სისტემაში არსებულ პრობლემებზე, იმაზე თუ როგორ გამოვიყენოთ არსებული რესურსები იმისთვის, რომ სისტემა ხალხზე იყოს მორგებული და ხალხი იყოს დაცული. ეს დამოკიდებულია მოსამართლეების ადმინისტრაციის, ადვოკატების და პროკურორების საქმიანობაზე. Автосагзао შემთხვევა ბარათაშვილის სახმარზე. Honda's მარკის მსუბუქი ავტომობილი გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა, ჯებირი გაარღვია და რიყის პარკში გადავარდა. ავტომობილში მჯდომი პირი არ დაშავებულა. მისი განცხადებით უკნიდან ცემენტ მზიდი შეეჯახა, რის გამოც საჭე ვერ დაიმორჩილა. Ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია. Ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საქართველოს რეგიონებში სალაშქრო ბილიკების მონიშნვას განაგრძობს. ყველა ბილიკი ქართული ეროვნული სტანდარტის მიხედვით შეიქმნა. ბოლო რამდენიმე წელიწადში ადმინისტრაციამ საქართველოს 8 რეგიონი შეისწავლა და მოიკვლია 190-მდე სალაშქრო ბილიკი. მონიშნვის პარალელურად ბილიკების ონლაინ სივრცეში გადატანა ხდება. ჩვენი ადმინისტრაცია აგრძელებს საქართველოს საფეხმავლო ბილიკების შესწავლას და უკვე შესწავლილია 8 რეგიონი, ამავდროულად დაწყებულია მარკირება იმ სტანდარტის მიხედვით, რომელიც ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ შეიმუშავა. ამავდროულად ჩვენი მიზანია, რომ ეს ბილიკები ხელმისაწვდომი იყოს ფართო აუდიტორიისათვის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მოხარული ვარ, რომ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად ვაგრძელებთ ახალი მარშრუტების მოძიებას და ამ მარშრუტების დატანას მსგავს საერთაშორისო პლატფორმაზე, როგორიც არის ვიკილოკი, რომელსაც 3 მილიონზე მეტი მომხმარებელი ჰყავს. ეს პლატფორმა ტურისტებს საშუალებას აძლევს ჩამოვიდნენ და დაათვალიერონ საქართველო სხვადასხვა მარშრუტების მიხედვით. 18 მაისს მუზეუმების საერთაშორისო კვირეული იწყება. კულტურის სამინისტრო დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ პრეზენტაციას მართავს და მუზეუმების წარმომადგენლებს აჯილდოვებს. მანჩი გაბელია გვეტყვის ახლა დეტალებს, გისმენთ მანჩი. თუმცა მუზეუმის 23 თანამშრომელი დღეს კულტურის სამინისტროში სამუზეუმო საქმიანობაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის უკვე დააჯილდოვეს. თითოეულის ნომინირება მოხდა თავად მუზეუმების მხრიდან და კონკურსში ჩართული იყო საქართველოში არსებული ყველა მოქმედი მუზეუმი. დღეს შეხვედრაზე ასევე ცნობილი გახდა, თუ რა ფორმით ჩაერთვება საქართველო მუზეუმების საერთაშორისო კვირეულში. დავაჯილდოვეთ როგორც ასე ვთქვათ სამინისტროს სისტემაში შემავალი მუზეუმების, ასევე მუნიციპალური დაქვემდებარების მუზეუმების თანამშრომლები.
მუზეუმის კვირეულის ფარგლებში ამ ღონისძიებას განსაკუთრებული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ იმას, რომ მუზეუმი არის მსოფლიოსთან ერთად მუზეუმი არის ის უნიკალური ადგილი, სადაც წარწული ხდება მომავალს. ძალიან სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ყოველი ადამიანისათვის, როდესაც მის ნამუშევარს წლების მანძილზე საქმიანობას პატივს სცემენ და დააფასებენ. სასიამოვნო გრძნობა, რა თქმა უნდა. თავარია ამ ჯილდოებს მოყვეს ის დიდი საქმე, რაც ჩვენს მუზეუმებს ესაჭიროებათ. მუზეუმის საერთაშორისო კვირაუთთან დაკავშირებით წელსაც ტრადიციულად განხორციელდება პროექტი ღამე მუზეუმში, რომელიც დამთვალიერებლებს შესაძლებლობას მისცემს მუზეუმებს არასამუშაო საათებში ეწვინონ, რაც გულისხმობს, რომ ორი დღის განმავლობაში 18 და 19 მაისს მუზეუმების კარები ღია იქნება საღამოს 9 საათიდან ღამის 1 საათამდეც. ნამდვილად ძდის დამთვალიერებელს ღამე მუზეუმი, მით უმეტეს რომ სხვადასხვა მუზეუმები მაქსიმალურად ცდილობენ რომ რაღაც ორიგინალური შეთავაზონ და წელსაც როცა პროგრამას გადახედავთ, საკმაოდ მასშტაბურია ეს პროგრამა და რაღაცნაირად პოპულარიზაცია. მუზეუმი არ არის ჩაკეტილი სივრცე და კოლექციების ისა შესანახი სივრცე მარტო. მუზეუმი არის გახსნილი საზოგადოებრივი ინსტიტუცია და ამიტომ ძალიან კარგია, რომ იღებს მუზეუმები წელიწადში ერთხელ დამთვალიერებლებს ღამე. საქართველოში არსებული ყველა მუზეუმი დამთვალიერებლებს ერთი კვირის განმავლობაში განსაკუთრებულ პროგრამას შესთავაზებს. დატვირთული იქნება საგანმანათლებლო და კულტურული ღონისძიებებით ეს დღეები და ასევე განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდება სემინარებზე, რომელიც რესპუბლიკის 100 წლის იუბილეს მიეძღვნება. მადლობა მანჩი კაბელიას. თბილისი ხელოვნების საერთაშორისო ბაზრობას მასპინძლობს. ნამუშევრებს გალერეები და ხელოვნების ინსტიტუტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოადგენენ. გამოფენა აღმოსავლეთ ევროპისა და სამხრეთ კავკასიის რეგიონის ქვეყნებს მოიცავს. მასშტაბური სახელოვნებო ღონისძიება დღეს ექსპორ ჯორჯიას რამდენიმე პავილიონში გაიხსნება. ბაზრობა ტარდება პირველად საქართველოში. ექსპოზიციების აწყობა და დიდი სამზადისი პირველი ხელოვნების საერთაშორისო ბაზრობის გასამართად პავილიონებში უკვე დასრულდა. ახალი განსხვავებული თანამედროვე ხელოვნების აღმოსაჩენად გალერისტები სხვადასხვა მედიაში შესრულებულ ექსპოზიციებს წარმოადგენენ. მე-11 პავილიონი გამოფენის 30-მდე მონაწილე ცნობილ და დამწყებ გალერეებს საქართველოდან, კავკასიის რეგიონიდან, აღმოსავლეთ და დასავლეთ ევროპიდან აერთიანებს. ყავს წარმოდგენილი 6 არტისტი, რომლებიც სხვადასხვა მედიუმში მუშაობენ, გვაქვს ფოტო, ფერწერა და სხვა ფანცეს, მაგალითად ეს ახალი ნამუშევრები და რაც მე ვფიქრობ, რომ ცოტა მრავალფეროვანი და საინტერესო გამოფენა გამოგვივიდა. სახელოსნოს ტიპის ფორმატში გამოფენებს 40-მდე ხელოვანი და ჯგუფები წარმოადგენენ. ეს იქნება ადგილი, სადაც კოლექციონერები, კურატორები და მედიის წარმომადგენლები ერთ სივრცეში აღმოაჩენენ ხელოვანებსა და გალერეებს 20-მდე ქვეყნიდან. ორი ძალიან დიდი გამოფენა არის აგრეთვე ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე, მე-6 პავილიონში თბილისის ფოტოფესტივალთან ერთად არის არაჩვეულებრივი გამოფენა, რომელიც ასახავს 3 საუკუნის მანძილზე ქართული ფოტოგრაფიის განვითარებას. აგრეთვე ექსპო ჯორჯიას გამორჩეულ ადგილას ორანჟერეაში გაიხსნება ინსტალაციები. შეჩერებული დაუსრულებელი ომი. ასეთია სახელწოდება გამოფენის, რომელიც მე-9 პავილიონის სივრცეს იკავებს. წარმოდგენილი ინსტალაცია ქალაქში არსებულ ქაოტურ მშენებლობებს ასახავს. ლიზა ჟვანიას იდეა იყო, მშვიდობის პერიოდზე უნდა გაეკეთებინა რეფლექცია. ჩემი ნამუშევარი არის გამოსახულება ამ ქაოტური მშენებლობის. აღმოსავლეთისა და დასავლეთის გზაჯვარედინზე თბილისის ხელოვნების საერთაშორისო ბაზრობას დედაქალაქი დღეიდან 20 მაისის ჩათვლით უმასპინძლებს. თურქეთის პრეზიდენტი გაეროს უმოქმედობაში ადანაშაულებს. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის უკმაყოფილების მიზეზი ღაზაში მომხდარი შეტაკებები გახდა. თურქეთის ლიდერის თქმით, გაეროს მსოფლიოში არსებული პრობლემების მოგვარების ძალა აღარ შესწევს. ისრაელის ქმედებების გამო თურქეთმა ისლამური თანამშრომლობის ორგანიზაციის საგანგებოს ხდომა მოიწვია. პარტნიორი ქვეყნების ლიდერებს სტამბოლში ხვალელოდებიან. ღაზაში მომხდარი დაპირისპირება იყო რეჯეპ ტაიპ ერდოღანსა და ვლადიმერ პუტინს შორის გამართული სატელეფონო საუბრის მთავარი თემაც.
Удмуртияში კვლავ აფეთქებების ხმა ისმის პუგაჩოვას ყოფილ სამხედრო პოლიგონზე ძველი ჭურვები ფეთქდება. Დეტონაციის მიზეზი პოლიგონის ტერიტორიაზე გაჩენილი ხანძარი გახდა. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას ამდრომდე ვერ ახერხებენ. ახლომდებარე რაიონებიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა. ინფორმაცია დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ არ გავრცელებულა. Რუსეთის მოსახლეობა მომდევნო 30 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად შემცირდება. ამის შესახებ გაეროს ეკონომიკური და სოციალური საკითხების დეპარტამენტი იტყობინება. ანგარიშის თანახმად 2050 წელს რუსეთში დაახლოებით 122 მილიონი ადამიანი იცხოვრებს, რაც იმას ნიშნავს, რომ 2015 წელთან შედარებით მოსახლეობის რაოდენობა 20 მილიონით დაიკლებს. Დღეს ყველა სიახლე ვცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჯიზე, ქრონიკა კი 5 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.